გამოძიების ინფორმაციით, საიდუმლო ბანაკში, სადაც ამერიკულმა პოლიციამ 1-დან 15 წლამდე ასაკის 11 ბავშვი იპოვა, მათ ტერორისტებად ამზადებდნენ. ადგილობრივი მედიის ინფორმაციით, დაჯგუფების მეთაურის სირაჟ იბნ ვაჰაჟი ბავშვებს სკოლებზე თავდასხმებისთვის ამზადებდა. Ორი მამაკაცი და სამი ქალი ნიუ-მექსიკოს შტატში, უდაბნოში არსებულ საიდუმლო ბანაკში წინა პარასკევს დააპატიმრეს. სამივე ქალი იქ მყოფი ბავშვების დედები არიან. პოლიციამ დაადასტურა, რომ ბავშვებს აშიმშილებდნენ და არაძლებდნენ დაბანის საშუალებას. ამერიკული მედია წერს, რომ დაჯგუფების მეთაური ცნობილი ბრუკლინელი მქადაგებლის შვილია. იმამი ვაჰაჟი პირველი მუსულმანია, რომელსაც 1991 წელს შეერთებული შტატების კონგრესში ლოცვის უფლება მისცეს.